same greloși, afcelebem, iar aset campania zda ciorebs, tu helisupleba șeițuala, tu moida, batoni, bidzinas coaliția helisupleba și clau șeileba, criminal scondes region și adgili, aceagobas, ახსენებენ იმ ხედრიონის დროს კონფლიქტურ რეგიონში არსებულ სიტუაციას, რატომ? იმიტომ რომ სამეგრელოსთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა გამომდინარე ხედრიონის გამოცდილებიდან, გამომდინარე დაპირისპირებიდან, კრიმინალიდან, რაც აქ იყო გაბატონებული, რჩება და არის დღესაც უსაფრთხოების თემა. მაგრამ მე მინდა სრული პასუხისგებლობით გითხრათ შემოკარგებო. Და რატო ვარ ახლა ამ ჩემს გამოსვლაში ასეთი თამამი, იმიტომ რომ როდესაც ხელისუფალი უმადურია, როდესაც იმ დამსახურებაზე არაფერს არ ამბობს, რა დამსახურებაც მეც და სხვებს მიგვიძღვის, თუ გინდ პატრულის შექმნაში, მე მთელი ციტამამით ვაცხადებ განსაკუთრებით ჩემი თანა რაიონელების წინაშე, რომ თუ ვინმე აქვს წვლილი შეტანილი პატრულის შექმნაში, ეს არ არის მერაბიშვილი, არამედ ვარ მე, იმიტომ რომ ამ პერიოდში მე გახდით პოლიციის აკადემიის რექტორი და პირველი პატრული, რომელიც ჩამოყალიბდა, გახდათ სწორედ პოლიციის აკადემიის ფარგლებში, იმიტომ რომ ჩვენ მათ მივაწოდეთ შესაბამისი სასწავლო პროგრამა, კურსები გაიარეს და ამიტომ პატრულს რეალური ჩამოყალიბება სწორედ აი ამ პოლიციის აკადემიის ფარგლებში ხვდა წილად. ასე რომ მერაბიშვილი მხოლოდ 8 თვის შემდეგ გახდა შინაგან საქმეთა მინისტრი. აი ეს მინდა მეხსიერებაში ყველას ჰქონდეთ, ამიტომ ის რაღაც სიცრუე და თანაც უყურეთ გამოდის სააკაშვილი და ამბობს, როდესაც დეკანოიძეს განათლების მინისტრად წარადგენდა, აი ამ ქალბატონავმაო ნულიდან დაიწყო პოლიციის აკადემიის რეფორმირება და მშენებლობაო და დაავიწყდა ამ ვაჟბატონს, როდესაც სამჯერ ამოვიდა პოლიციის აკადემიის შენობაში, მიესალმა პატრულის ახალ თანამშრომლებს და სიამაყით განაცხადა, რომ ბედნიერი ვარო, ჩემ გვერდით რო დგასო აი ასეთი ახალგაზრდა ადამიანი, საუბარი იყო ჩემზე, რომელიც პოლიციის აკადემიის რექტორი არისო და დღეს ეს ყველაფერი თურმე მერაბიშვილს გაუკეთებია და ჩვენ დღეს გავიგეთ მოგვიანებით, მაშინ მეც არ ვიცოდი, ჩემოკარგებო, რომ სწორედ ბატონი ბიძინა ყოფილა ის პიროვნება, ვინც მე ეს პატრულის პროექტი დააფინანსა, ვინც მანქანები იყიდა, აღჭურვილობა იყიდა და ვინც არამარტო პოლიციის შენებლობა, სამხედრო სტრუქტურის შენებლობაშიც დიწვლილს იღებდა და დიდ, ესე იგი, ქველმოქმედებას ახორციელებდა. აი ეს ყველაფერი თურმე დღეს აი ამ უმადურ ხელისუფლებას დაავიწყდა და თურმე დღეს ჩვენ, ვისი შეიძლება ითქვას პირბშოც არის ეს უსაფრთხოების სექტორში ყველაზე წარმატებული პროექტი პატრულის სახით, არ ყოფილა თურმე ჩვენი შექმნილი, თურმე ჩვენ არავითარი წვლილი არ მიგვიძღვის და თურმე ყველაზე დიდი უბედურება, რასაც ჭორების სახით ავრცელებენ, თუ ესენიო მოვიდნენ ხელისუფლებაშიო, მაშინათვე დესტაბილიზაცია, მაშინათვე საფრთხეები, მაშინათვე კრიმინალი გაღაჩა, ესა გავრცელდება ისევ სამეგრელოშიო. ჩემო კარგებო, სწორედ პირველ რიგში მე და ბატონი ბიძინა ვიქნებით ისინი, ვინც ყველაზე მეტად გაუფრთხილდება უსაფრთხოებას და გაუფრთხილდება ამ უსაფრთხოებას ყველაზე მეტად იმ რეგიონში, რომელსაც ეს ნომერ პირველი პრობლემა იყო და ნომერ პირველი აუცილებლობაა დღესაც.